მიდი, თქვი ლექსი. გადი, შეხეო გაგახა. ხმამაღლა მე მამა. აი, აი, მიდი შემოდგომაზე თქვი ახლა. შემოდგომა მოვიდა ყვითელი ფენებით მოჩავა თავი შენ ვეწვენი. ეგერ უყურე. და უთხარი, მოდი, უთხარი აბა კიდე შორენა მამიდას რამე. ჩაიდა. მიყვარხარ შორენა. ჩაიდა მიყვარხარ შორენა. აქით გამოიხედე და უთხარი, მიდი. ახლა შეხედე და ისე უთხარი. აბა თქვი შორენა მამიდა მიყვარ. მე შენ ტელეფონია? ხო. ხო. ბები. უთხარ ვიკა. მიდი უთხარი და მიდი უთხარ შორენა მამიდას რაღაცა. გირიკო. ვიკალხარ შორენა მამიდა თქო. ეგ ბახვა შეხედე და ისე გამოხედე აქ. შენ უთხარი, მიდი. მიდი უთხარი. შორენა მამიდა მიყალხარ თუ. მიდი უთხარი ბები. შორენა მამიდა მიყარ. გულში. გულში. ახლა ჩაიდანი დუღს თქვი ბებიკო. მიდი ერთი ლექსიც თქვი. თქვი ჩაიდანი დუღს. ჩაიდანი დუღს, დუღს შეკენ ბუხს. შეიძლება დევლი, აბა ჩემი. მერე კიდე თქვი, აბა. თქვი ახლა კიდე. ჩიტო ჩიტო. ნაობა ჩიტო ჩიტო ნაცერაო. აურია ამა ჩიტო. აო ბატონო მელაო, ერთი ბარტყი გადმომიგდე. ხო. თორემ მშავდე და გაყენებ. მელე ჩვილში და მო შენ ჯიჟასა. მერე რა ქნა ბები მათმა რა ქნა იმან? მათმა მერე რა უთხრა? რა უთხრა? ჩიტმა რა უთხრა? რა უთხრა ჩიტ? გადაუგდო ხო ესე იგი ბარტყი. ო. და მერე მელიამ რა ქნა? მელამ რა ქნა მერე? იდი ჟავი. შესაძლოა? შეხედე. მიღებენ ახლა შეხედე და თქვი გეილაბ. ვიდეოს გიღებენ ბებიკოს ეს რა წვილი. ტიპია. მიდი უთხარ ლელა მამიდა გამარჯობა. ხო, ყველა მოიკითხე, მიდი. მიდი აბა. მიდი უთხარ ლელა მამიდა. ლელო რატო არ გამოუშვი თქვა? უთხარ ბებიკო. ბები ტელეფონზე მიდი გე. უთხარ. ლელა მამუდა. რა თქვა არ იცი. ლელა მამუდა უთხარ. ლელა მამუდა უთხარი. თქვი ლელა მამუდა. გამონჯდი? ე ბიჭო გეიქოქე გეიქოქე. აი შუთხარი გეიქოქეო რა. სად? სამი. მიდი უთხარი. რას ლექსები ვათქვევინე და ეგ გაშტერებული. აი მანქანა. ხო, რა ვინ მოგიტანა ბებიკო? აა ბახავს, სალომე მოგიტანა. სალომე ბებო.